გამარჯობა, მე ვარ ვახტანგ ნიკოლავა, კლინიკა მედის კომერციული დირექტორი. მინდა წარმოგიდგინოთ ამიერკავკასიაში უმსხვილესი ფართო პროფილიანი კლინიკა, რომელიც ორიენტირებულია ესთეტიკურ მედიცინაზე. მოკლედ გიამბობთ ყველა იმ მომსახურებასა და პროცედურაზე, რომელსაც კლინიკა მედი გთავაზობს. კლინიკის პირველ სართულზე განთავსებულია საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო სარეაბილიტაციო ცენტრი. საცურავ აუზთან ერთად აქ არის წყლის მასაჟორები, ტრენაჟორები და ჯაკუზი. აუზის გარდა ამავე სართულზეა განთავსებული მასაჟის კაბინეტი, ფინური საუნა და ინფრაწითელი საუნა. სპეციალურად გადამზადებული პერსონალი ყოველდღიურად ატარებს ჯგუფურ და ინდივიდუალურ აკვაპროგრამებს. კლინიკა მედიშია შესაძლებელი აკვაფიტნესის კომპლექსური კურსის ჩატარებაც. სარეაბილიტაციო ცენტრში შესაძლებელია სხვადასხვა პათოლოგიებით დაავადებული პაციენტების რეაბილიტაციული მკურნალობა. ტარდება აკვათერაპია და კინეზოთერაპია. ამ პაციენტებთან მუშაობენ გამოცდილი მეთოდისტები. არის სპეციალური პროგრამები, რითიც ხდება პაციენტების, ასე ვთქვათ, მკურნალობის ჩატარება. ეს პროგრამები ყველა პაციენტისთვის არის ინდივიდუალური, ის ირჩევა ექიმის მიერ, რომელთანაც ყველა პაციენტი, ვინც მოდის რეაბილიტაციის ცენტრში, გადის კონსულტაციას. კლინიკის მეორე სართულზე განთავსებულია სარეაბილიტაციო ცენტრის ფიტნეს დარბაზი. ამ დარბაზში ტარდება აერობიკა, პილატესი, ტრავმების შემდგომი რეაბილიტაცია და რაც მთავარია, ჯგუფური ვარჯიშები სამუშაო დღის შემდეგ დაძაბულობის მოსახსნელად. გთავაზობთ უამრავ პროგრამას. ჩვენ გაქვს არა მარტო ქალბატონებისთვის, არამედ მამაკაცებისთვის, ფეხმძიმე ქალებისთვის და ბავშვებისთვის ვარჯიშები და გთავაზობთ არა მარტო ინდივიდუალურ, არამედ ჯგუფურ მეცადინეობებს. კლინიკის მესამე სართულზე განთავსებულია სტომატოლოგიური განყოფილება, სადაც წარმოდგენილია სტომატოლოგიის სრული სპექტრი. კლინიკა აღჭურვილია ულტრათანამედროვე აპარატურითა და ტექნოლოგიებით. კლინიკის ექიმები გადიან მუდმივ გადამზადებას ევროპის უმსხვილეს სტომატოლოგიურ ცენტრებში. კლინიკა მედისთან სტომატოლოგიურ მომსახურებაზე ხელშეკრულებები გაფორმებული აქვს თითქმის ყველა დიპლომატიურ მისიას და საერთაშორისო ორგანიზაციას საქართველოში. კლინიკაში წარმოდგენილი არის სტომატოლოგიური სამსახურის სრული სპექტრი. თერაპიული სტომატოლოგია, ორთოპედიული სტომატოლოგია, პაროდონტოლოგია, ორთოდონტია, რენტგენოლოგია და აქვე მინდა დავძინო, რომ გვაქვს საკუთარი სატექნიკო ლაბორატორია. კლინიკა მედის მეოთხე სართულზე განთავსებულია პლასტიკური ქირურგიის განყოფილება. სწორედ აქ ხდება ის სასწაულები, რითაც კლინიკა მედი ესოდენ პოპულარულია საქართველოში. ქირურგიული განყოფილება აღჭურვილია ულტრათანამედროვე საოპერაციო ბლოკით. ამავე სართულზეა განთავსებული პალატები, სადაც პაციენტისთვის სრული კომფორტია შექმნილი. კლინიკის პერსონალს კვალიფიკაცია გავლილი აქვს ევროპის სხვადასხვა მსხვილ კლინიკაში. მთავარი ქირურგი ვახტანგ პეტრიაშვილი კი გერმანიის პლასტიკური ქირურგიის ცენტრში ოპერაციებს 4 წლის განმავლობაში აკეთებდა. დღეს ის კლინიკა მედიში აკეთებს ოპერაციებს. ჩვენს კლინიკაში კეთდება პრაქტიკულად ყველა სახის პლასტიკურ ქირურგიული ოპერაციები. ეს არის რინოპლასტიკა, ანუ ცხვირის პლასტიკა, სახის დაჭიმვა, ღრმა და ზედაპირული, წარბების კორექცია, ქუთუთოების ზედა და ქვედა ქუთუთოების პლასტიკა, იმპლანტებით ნიკაპის გამოსწორება, ასევე ტარდება მკერდზე ოპერაციები, როგორც აწევა, ასევე შემცირება ზომებში და გადიდება იმპლანტების საშუალებით. ჩვენს კლინიკაში დანერგილია აბდომინოპლასტიკის თანამედროვე მეთოდები, ესე იგი ხდება მუცლის დაჭიმვა კუნთების გამაგრებით. ლიპოსაქციის ყველა სახე, ულტრაბგერითი ლიპოსაქცია და ვაკუუმით ლიპოსაქცია. ლიპოსაქცია შეიძლება გამოიყენოს სხეულის ნებისმიერ უბანში. ასევე შესაძლებელია ამოღებული ცხიმის გადანერგვა სხვა უბნებში. კლინიკის მეხუთე სართული მგონი ყველაზე სასურველი ადგილია ქალბატონებისთვის. აქ განთავსებულია კოსმეტოლოგიის განყოფილება. ამ სფეროში კლინიკა მედის კონკურენტი არ ყავს. ჩვენს კლინიკაში წარმოდგენილია ყველა ის მეთოდი და ტექნოლოგია, რომელიც მსოფლიოს წამყვან ესთეტიკური მედიცინის ცენტრებში გამოიყენება. მედის კოსმეტოლოგთა ჯგუფი მუდმივი ტრენინგების პირობებში იმყოფება, რაც კლინიკაში თანამედროვე ტექნოლოგიების სწრაფად დანერგვას უწყობს ხელს. კლინიკა მედის კოსმეტოლოგიურ განყოფილებაში პაციენტებს თავაზობთ პროცედურათა ფართო სპექტრს. ესენი არის როგორც მანუალური, ანუ ხელით ჩატარებული პროცედურები, ასევე აპარატურული, დაწყებული კოსმეტოლოგიური წმენდიდან დამთავრებული უფრო რთული პროცედურებით, ეს გახლავთ ბიოთავსებადი გელებით, ნაოჭების კორექცია, ეს იქნება მიმიკური თუ სტატიკური, ტუჩის კორექცია, სახის მოდელირება და სხვა. ასევე ვთავაზობთ სახის გამამკრივებელ, გამაჯანსაღებელ და სამკურნალო პროცედურებს, როგორიც არის მეზოთერაპია, ბიოსტიმულაცია და ასევე პლაზმოლიფტინგი, რომელიც აძლიერებს კანის იმუნიტეტს. ვთავაზობთ ასევე კონტურულ მაკიაჟს და სხეულის მოვლის სხვა საშუალებებს. უახლესი სხვადასხვა პროცედურებით ხდება როგორც ცელულიტის საწინააღმდეგო პროცედურების ჩატარება, ასევე გამამკრივებელი საშუალებები.